ახლა რისთვისა ვარ ასე გალამაზებული შემოსული, შემიფასეთ აბა ნარიადი და ვიზუალი, ხო. კონტურ კი მისვია ისა ტუჩზე რა ნომერი. იმედი და რა ნომერია გუგუ? 2 3 2 ვაგზი და რო გამხვალ, ჰოპ, ხელმარჯვნივ მიხვალ და ეკვით. დოდის რო უსვიან ტუჩზე, სხვას არა. დოდის, ხო. ხალხო, რატო ვარ ახლა ისა შემობრძანებული რა? არაფერი პირადული, იცი მაღალმა ღმერთმა, მე არ მიყვარს ტყუილები, ასეც ვიტყვი, ისეც ვიტყვი. სამჯერ ვინც გათხოვდით და იმათ რა ქვია, ოთხჯერ ცოცხლები ხართ? ჩვენ შიდა რჩეს რა ნერვები გაქვთ ხალხო, გამაგებინეთ. ეს წარმისისაბა კაჩაჩეჩი, რა ვიცი, მოდაში ყოფილა და რა მენაღოლება ავიჩეჩავ რა. მოიცათ. სტოპ. ეყოფა. ძველი მივეცი ვერ დამხატე. ხო. რა ნერვები გაქვთ გაფიცებთ მამიდაშვილებს? მიაღლა ვაფშე ნერვები არ აქვს. რა არის დასამალი ხო? ხალხო, მანამდე ნეიროპათოლოგთან მიდიხართ ხოლმე? დადიხართ ხოლმე? აბა როგორ უძლებთ რამდენჯერ გათხოვებას ახლა ჭკუიდან არ ამჭამთ. ესე უნდა ქნაო. მაისწავლეთ რა ტრენდი ყოფილი. ხალხო, როგორ სტოპ, ეყოფა. თუ არ ეყოფა. და აი დავიმატოთ კიდე. მიჩიმამდე არ დადის. არ ვიცი ხალხო, ამდენი ნერვი საიდან გაქვთ ხალხო. ჯერ ამდენი მაზლის ცოლები გაიცანი, მაზლები, მულები, დედამთილები, მამამთილები, მეზობლები, მეზობლების ნათესავი. ვსიო უკვე დავიშოკე. მოჩა, მკვდარი ვარ. მალადეც, მალადეც რა, არ ვიცი, ვინც ამდენჯერ ხართ გათხოვილები, ძალიან ხო დამიზვანოკოთ, გამარკვიოთ როგორ ახართ ცოცხლები. არ ვიცი, რამე ტრენინგებს გადიხართ, მანგანით ან ფსიქოლოგიურს. იქნება ვაფშე მაგრა ტრენინგი დებით, ხო? მე ხო არ ვიცი, ხო და ერთი ორი ეყოფა. კი, დამაკვდა. მოიცათ? აჰა, ვგუგუნებ. ხო. არ ვიცი, ეხლა მე მაგალითად სრაზუ თავს მოვიკრავდი. ეხლა ინდივიდუალურია, ხო? ხო და როგორ უძლებთ ხალხო? რა ნერვები გაქვთ? არა, ვაფშე გაქვთ ნერვები. ჟიბა ვაფშე არა გაქვთ. ერთო მაღალო. ყველა ქმრის სახელებს იმახსოვრებთ, მერე თუ იწერთ სპისოკში. შვილო, 500 ჯერ რო გათხოვდი, რა დაგრჩა გაუგებარი. შება რაღაცა ვერ გაიგე და დააზვანოკე. ეგრევე აგიხსნი, არა. იქნება რაღაცა ვერ გაიგე ახლა ადამიანია და გუნება, ხო? მითხარი დაო გამანდე რა ვერ გაიგე. ახლა ამდენჯერ რო არ გათხოვდე რა, რა ვერ გაიგე. მიჩიმამდე არ დადი. ახლა ერთხელა ვარ გათხოვილი, ვარ, ახლაცა ვარ რა. ქმარი, კანონიერი ქმარი. ყველაფერი გასაგებია. თქვენ რა ვერ გაიგეთ, შვილო? უი დედა. ბაი, ისეც მაქვს. ცოტა, მაგრამ არის რა, გაქაჩავს. რამდენიმე.